Săgamușii de obicei sări scădete în poziția romansat stăve ușăcuțis gând tânăr tăd mei ia golia de zarmogit gând titkmis schiutui ani boicoti dăsrule bulia erti ani naționaluri mădrauba săcanul de blos săcmianu băsul brundeba. Manam de iro cuci săcție be miu xedat imisarom tavar opozițiul zala sorietas odțels cu anis mosachle obicei ma udidem raude no bamarceun ebzen doba gama odxada erti ani naționaluri mădrauba istaurb ma mandate biga ocmes daram din metuiz ganul vaşe protest cuci din gama xadauden. Gomiko Hutivlis is Zala Dobrivik Medebebida Isev Boykoti. Gushinki principuli pozicija datmes de parlament și șesulis gadec hotile bagah movanis. Homar Nishnav se simte strom nac mudraubam, sakanum de blurganus care bi mașin mudzebna, roca akcije ma piesko ganica dan, sair toda, ratom idginin kucha și roca hals. Mati probleme bi zgade sa cerela ca parlamento sakmienova u proșcir de boda. Poziții spiritual bloc și ertie naționalului mudraubi certan, levan antazistan irtat partii zgade cuetile bis motiv sada sama ma loge gweb se bi sa obrept. Mogi sa omovit patono levan, matlubarom i hept, kada ce mașin monetile obas. Pirveli kitho albat pune privia ismis isrom ratom gadaçqitet maints da maints akhla saparlamento sakmianobas dabrunebodit manamde iqo kuchis protesti ra moxta ra iqo am gadaçqetilebis tavari motivi mashin gaxsot albat tu ari saparlamento sakmianobaze rodesats mosakhleobas sheidzleba itkvas qolaze metat shirdeboda rodesats ndoba gamogitsxada sakmaot didma raudenoba ara modi ase vtkvat ფაქტიურად არჩევნები მიითვისა ხელისუფლებამ და ეს კარგად იცით და პროტესტი სწორედ ამის გამო იყო. Შემდეგ იყო შარლ მიშელის პროცესები, ელჩების პროცესები, ასე შემდეგ შესული ოპოზიციის ნაწილი და ფიზიკურად რა თქმა უნდა პროტესტი იყო მიმართული არჩევნების მიმართ და შემდეგ ყველა პროტესტი აქ თავისი დასაწყისი და დასასრული და თავისი საქმე გააკეთა. Da, დღეს როდესაც ჩვენ ბოიკოტის რეჟიმი და გამოვიდა პარლამენტი, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ყველა გზა უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, ყველა საშუალება გამოვიყენოთ იმისთვის, რომ ეს ხელისუფლება წავიდეს მართველობიდან. Დღეს საქართველო დგას ეგზისტენციალური საფრთხის წინაშე, ეს არის საქართველოს როგორც ქვეყნის დაკარგვა და ჩვენი ძირითადი ხაზი გადის ორ რამეზე, ეს არის, რა თქმა უნდა, სიტუაცია, იცით, გეოპოლიტიკური სიტუაცია შექმნილი ჩვენს კონტინენტზე, უკრაინა რუსეთის დაპირისპირება, ნატო რუსეთის, ამერიკა რუსეთის დაპირისპირების ფონზე და უკრაინაში, ნუ რავისნუ ეგონება, ხა თუნდაც იგივე რეზოლუციაზე რო ვთქვათ, ნუ რავისნუ ეგონება, რომ ჩვენი ბედი იქ არ წყდება, ჩვენი ბედი ზუსტად იქ წყდება და ძნელა წარმომიდგენია რუსეთმა შეძლოს თავისი ზრახვების განხორციელება უკრაინაში და ჩვენ დავრჩეთ როგორც ქვეყანა, რაც რუსეთის ინტერესში არ შედის, ფაქტია რომ ეს ესე ვერ მოხდება, ამიტომ მე ვფიქრობ რომ ყველა გზა, ყველა საშუალება უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, არა იმისთვის რომ პარლამენტში შევიდეთ, ან გამოვიდეთ, ყველა გზა გამოვიყენოთ იმისთვის რომ ქართული ოცნება მოღალატეების პარტია ჩამოვაშოროთ ამ მთავრობას და მიხეილ სააკაშვილი იყოს გარეთ, ამასაც პრინციპული მნიშვნელობა აქვს, არა ჩვენი პარტიისთვის, არამედ ჩვენი ქვეყნის ყვალინდელი დღისთვის. Როგორ ფიქრობთ, გაგიმეორებთ კითხვას, ამ გადასახედიდან საპარლამენტო ტრიბუნიდან ბრძოლა უფრო ეფექტური არ იქნებოდა? Რა მიიღეთ ქუჩის აქციებით? Მოდი, ჩვენ მივიღეთ ის, რომ ხელისუფლება იყო მარტო და დღეს რა დღეშია ხელისუფლება, თქვენ ხო ხედავთ. ეს ყველაფერი ქუჩის აქციების დამსახურებაც არის მათ შორის. თქვენ გახსოვთ, ბათუმში იყო თავისუფლების კვარტალი, რომელიც თვეების განმავლობაში იყო და ამან გამოიწვია, რა თქმა უნდა, ადამიანების კონსოლიდაცია, ადამიანების შეკვრა და შესაბამისად წააგეს ბათუმში არჩევნები. ხო? ხო, ნახეთ თქვენ იგივე თვითმართველობის არჩევნებში. Როდესაც საქმე გაქვს ისეთ ხელისუფალთა, როგორიც არის ქართული ოცნება და ეს ადამიანები არ არიან დამოკიდებული ადამიანების ნებაზე, მათ შორის ამომრჩევლის ნებაზე. ჩვენ ხო კარგად ვიცით, როგორ შეიძლება ღარიბაშვილი ანგარიშვალდებული იყოს ამომრჩევლის წინაშე. Არა, ის არის ერთი ადამიანის წინაშე, ვინც დანიშნა იქ, დააჯინა, როცა ეტყვის, აიღებს. Რა თქმა უნდა, იმის კურსი. Ამათთან ჩვეულებრივი ბრძოლა, თქვენ რასაც ამბობთ, თქვათ, იგივე სწორხაზოვნად სიარული, თქვათ, არ შევსულიყავით ბოლომდე. Კი,
გამართლებული იქნებოდა, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს ჩვეულებრივ პარტიასთან საქმე. ეს არის ოლიგარქიული მართველობა. ხარდამჭერების რომ მოგცა თხმა და იღოდნენ თქვენგან აქტიურობას პარლამენტში. Არის. ახლა თუ ჩვენ ჩემზეა საუბარი ან აჭარის ორგანიზაციაზეა საუბარი, თქვენ ვერ ნახავთ ერთ დღესაც ალბათ. Კამონაკლისის გარდა რომ ჩვენი აქტიურობა არ იყოს თუნდაც პარლამენტში, თუნდაც რა ვიცი უმაღლეს საბჭოში, თუნდაც ბათუმის საკრებულოში, ჩვენ აქტიურო არ ვართ აქტიური და არ ვართ ამ ბრძოლაში, მაშინ როდესაც ჩვენ გვებძვის დიდი ფული ერთი მხრიდან, გვებძვის სუსი, გვებძვის პოლიცია და ისეთი რა ვიცი წაშლილი სახეების ადამიანები, რომლებიც ხელისუფლებაში კი არა, საერთოდ ამ საზოგადოებაში არ უნდა იყვნენ. Ისეთი ადამიანები გვებძვიან და ყველა მეთოდს იყენებენ და რა ვიცი ჩვენთვის ალბათ ეგ შენიშნა ყველაზე ნაკლებ სათქმელია, ნამდვილად არც ჩხუბი გვაკლია ჩვენ, არც დავა გვაკლია, არც კომპეტენტური დასკვნები გვაკლია. Ჩვენ ახსენეთ წეღან ამბობდით თქვით, რომ აქციებმა შედეგი მოგცათ, თუმცა ქართული ოცნების დეპუტატები მართველი გუნდის წორხაზონად აცხადებს ერთმნიშვნელოვნად, რომ თქვენ პარლამენტს მიაკითხეთ მაშინ, როდესაც იგივე აქციების დროს იმდენი მხარდამჭერი არ გამოვიდა, რასაც მოელოდით. Რამდენად ეთანხმებით ამოსაც? Ქართული ოცნება ხა მიჭირს ამ ადამიანების კომენტირება პირდაპირ გეტყვით რა. Რატომ? Ქართული ოცნება იმასაც ამბობს, რომ ჩვენ დღეს გვაქვს ეკონომიკური ზრდა, არ გვაქვს სიღარიბე, არ გვაქვს ინფლაცია, არ გვაქვს უმუშევრობა. Თქვენ ნახეთ ალბათ NDI-ის ბოლო გამოკითხვა, ხო? Თუ გადახედავთ იქ პირდაპირ წერია ჩვენი ამომრჩეველი თან სხვა ამომრჩეველი იგივე ქართული ოცნების მხარდაჭერი ამბობს ერთს და ეს ადამიანები სხვა რამეს იძახიან. ეს ადამიანები კი ბატონო, შეიძლება სწორია მათ ირგვლივ, ვინც არიან იგივე დეპუტატები პარლამენტის იქნება უმაღლეს საბჭოს თუ საკრებულოს, მათ მოწყობილი აქვს. დღეს არ ფუნქციონირებს ბათუმში საკრებულო და 6 ადამიანი მე დავარქვი ფრაქცია უსაქმურები. Თავჯდომარე და ხუთი მისი მოადგილე, ხუთი მოადგილე არ ყოლია სტალის. Და არ ვიცი ახლა საკრებულოში, რომელიც არ ფუნქციონირებს, იღებენ ხელფასებს. Შეგიძლიათ ვითხრათ რა შეიღებენ ხელფასებს? Და ამათვის, რა თქმა უნდა, ახლა ამათ რაღაც ყველა ტყუილს ესენი იძახიან, ცხოვრობენ შვედეთი ააშენეს უკვე ამათ წელიწადში, რო კითხოთ და ახლა მათი კომენტირება უბრალოდ ზედმეტი ახლა, რატო შევედით, მე გიხსნით, თქვათ, ჩემ გადაწყვეტილებას, ჩემი მეგობრების გადაწყვეტილებას და პარტიული გადაწყვეტილება და შეიძლება ყველა ჩვენ არ შევეთახმებოდეთ ამას, მაგრამ პარტიული გადაწყვეტილება და შევედით ახლა. ქართული ოცნების დეპუტატმა ახსნას ის, რომ რატო ზის იქ, რატომ არის ჩართული კორუფციულ სქემებში, მაგრამ ეს ამათ არ ადარდებთ, ადარდებთ ერთი რამ, თავისი ახლობლების დასაქმება. რა ვიცი, ნახეთ უმაღლეს საბჭოში ვინ მუშაობს, მერიაში ვინ მუშაობს, ესენი ცვლიან ერთმანეთს რა. Ამათი ოჯახის წევრები იქ მუშაობენ, იმათი აქ მუშაობენ და ისინი რა თქმა უნდა კი მათთვის ცხოვრების დონეც გაიზარდა, სიღარიბეც არ არის, უმუშევრობაც არ არის. Ну გადახედოთ უბრალოდ მარტივს გეტყვით, ახლა ჩიქოვანის მეუღლე და მეუღლის ძმა მუშაობს უმაღლეს საბჭოში. Რა სხვა არა ვერ ნახე სხვა კადრი? იგივე სიტუაცია მეჯვარეების თემა, ახლა კარგად ცნობილი. Ხო, ხო იცით, ახლა ვიცე მერი დანიშნა რიჟვაძემ მეჯვარემ, ჯაბასურ მაინზე არის აპარატის უფროსი, რომელიც თურმე დაბრულ მინიადი მანქანებით დადის, არ ვიცი ახლა დიდი ოპერატიული თანამშრომელი ყავს მთავრობის აპარატის უფროსი თუ რა, მისი მეჯვარე ვიცე მერია დღეს. Და რაზე ვლაპარაკოთ ახლა, მაგათ კომენტარები უბრალოდ მე რა ვიცი არც სურვილი მაქვს და არც მათ ნააზრებს ლაპარაკობენ იმას, რა მესიჯ ბოქსსაც აძლევენ და ეს მესიჯ ბოქსი ერთ ადგილზე იწერება, თუნდაც იგივე დეკლარაცია, რომელიც მიიღეთ ახლა უკრაინასთან დაკავშირებით, ხო? კი ბატონო. აგრესორი ისე გამოჩნდა, რომ უკრაინას ჩვენ რეზოლუციაში შეიძლება ვიგულისხმოთ ევროკავშირის ქვეყნები, ნატო, ვიგულისხმოთ სხვა ქვეყნები, ანუ აგრესორი არ ჩანს და თურმე უკრაინას ვიღაც ემუქრება და მოუსმინეთ რუსეთის ტელევიზიაზე იგივე სალავიოს და სხვებს ეგრეთ წოდებული აგიტატორები რო არიან, მოუსმინეთ და ნახავთ რა სამო იგივეს ამბობენ, რომ უკრაინას ემუქრებიან. და მაგრამ ისინი ჩვენი პარლამენტიდან განსხვავებით მიუთითებენ ნატო ემუქრება, ევროკავშირი ემუქრება.
Am igive să ambobind, dar ce-i tu da, concret, razem să o rog, dacă e să dăm ea de viață. Ia, să acmenul, da, să dăm ea de viață. Ia, să acmenul, da, să rezoluția, gata, da, pe respire, pe mizezi, verșe, tanhma, bisanu. Trevandel, mă dremat, na tlata, ce na rom, polarizația, da, să sruli, aru, ce ans, dar da, sruli, de bumaș. Ra perspectivi ce vede RTD Național Rumăzraubă Parlamentul. Ara, ce hoi, mistuis ar ce au polarizația este dasruleba, spata șoris, i media este culeva stu cargat na hoti ca țari. O să hle ubați i tot samas. Ai, rașei leba, ce vede opoziția, ca a ketosi, mistuis ro, es da vasrulot, mă gram. Es are RTD ideologii urat, sva ideologie, me cartulii ot snemez ideologie aruici, se ni memarđuje nebiarian, memarțhe nebiarian, leiboriste nebiarian, conservatore nebiarian, arčanses. Ideologie matiari, e tiam tapiris pirebis ponze, mi ihon metih mebih. Sazoga doebis kakopis ponze. Ai modi, batumi sakrebulu stema ganui hilot, ho? Čuidmete, čuidmedzie. Ari sakit hebiro, merz, ari sasrapot gada sasrapot, ara čuentuis. Ara, tu ai cartul lucnebistru, ai mosahle obistru. Tu dați, im sahle este maruavigot, o zdaj, ci mai si scuciase, tangreul ide, da, opul ia da, mi-a nebisho. Piuget, mi-i, sa sara procesit, trame de milioane, ara, tu ca țările la obiecte, da, asta ce tu ai tender, sper că mu-a scăde, e sari sau bare, e greț, avariul i sahle bisremoze, ca mu-a opilia, trame de milioane, am piuget. Și mi-i spui, ro, es, caice, ro, proiecte, bihidon. Bugetul are sulileba, ca să cătebeli, da, sa concrete belia, romel sahleb se heba es. Es hob nici nu luvani, a troșirea sa adrega cătebeli. Ce ești, uita, vazet, modit, argui da, kibatono, vervirčev, čudmete, čudmedzia, nu rogura e, kide, shvatema, ratomada, račareve, bita, adamiane, sicot, sleșe, icile, shvam, mislim. Veubne, bit, modit, da, rat, rasa, ce mu-i dat, meria. Igive, transport de gazevdili, taha, ho, igive, samaršu tot accept. Egețho, sagrebulo, sam želu. Da, ce am zadvart, vim želu, tam sakit hemze, meti ta nam šrom luba, ce garaše ilim. Audit iz dasku, ne trog, ușin mi uiden, mertan da, modi, da, uđde da, ganu i hilot, ho, ik, utrese, vars, televizija, ik, teba, rafel, da, uđde, ieși nijat, ho, ici, taha, kamere, bis, i to sad kveli, ara. Tăușde da gândul că l-au tăiat cu un dachet așa. Așor muzdăti găsi polițieli da, cu un spetz nazi de dat trei boli patrule, tu înmes naționalim gauda poliție și cu el ai cei cuho. Anu, este nea. Abați politici este tăvari, am osăvali certile arie este da pe respire barașit cu ega naim copie bătrăs. Igiu da. Ne bismir partia smagali tot. Cu cahariu să Romet, uiro, naționalul imodzerau baharu. Visați armoțul, cartulii, o sneba, cu el are naționalul imodzerau baharu. S-a interesat, raz șețulis, naționalul imodzerau bis șețul la parlament, ci tkvenim hardam ce era bistuis. Rașeițuleba. Ai cu ce s-a acceptat cu nambo, trom ședege pe condat. Modi, ce e hoar, mebgoni, arts partia și am bomen poliția, ce o și da se ședege în masă, ce e agața. Cavcer de bit, cu ce s-a cibiaric neba, ce mati ziritadia, se tocmă amosaval certilei, coro, modi vibrzolot, coela etapse, modi tocmă trei scoarșesul la parlament, parlamentul șesul la gadatskda, cargahnisi, da, iubne șesul la bihoș, emde, hutima isi, emde, rogorșe ile bar, condes, proteste, am cu egnis moha kalak, studați parlamentarii, oho, da. Trei șoare asuambo, camovichenot, hoela prontis hazir, omele ceileba, mokmede, trei Mihail Saakashvili, cihesieda, ratkmaunda kuchis akcie, bicikneba, da, hoela ikne, hoela perikneba, kaketeba, imistuis, aruicie, habe, virac, kačerdeba, virac, asmoto. Nu, kuchis akcie, bzeise. Hoe nahet, ho, ai halhes mothona rare. Sigaribe, umușeuroba, inflația, pasebi zrda, catastrofuli zrda, ho. Bravo, ce mi-e, tu ești salvat, e ghiuia, tu ești irguli, vins, hotel, aria. Ce e ghiuia, e scamuk, e tu amaci, e narom, arti e vis, mi s-a martit, doba, aris, șem, cire, boli, da, ce e, ține ga de ce mașit, ui sa obretam temaze, șesa zlo, sau arau tot akcie, conda e sertim, o sa zrebarom, șesa zlo akcie, mați, da, hala, sa zogatoi, bahom. Modi, modi, da, tu ești. Magram, mi ar mesmi sa, mi surat gamegetra, verugebulu pa mas. Akcije ma da galada, eseniro i paraven,
ესენი რომ მის ნათესავებს ნიშნავენ და სამუშაო ადგილის სხვას არჩება, აქციებმა დაღალა ეს ადამიანები. აქციებმა გააღატაკა ეს ადამიანები? Თუ ამათ უნიათობამ გააღატაკა, ამათ ნეპოტიზმმა და კორუფციამ. Არ მესმის, მზადო არ ასეთ ადამიანს თუ მომიყვათ, დავჯდეთ და ვილაპარაკოთ. Მე რა დავაკელი სხვამ რა დააკლო, რამეთი აი, რამეს მოვერიდეთ, უკან დავიხიეთ რამეში. Ar vom xilet eseni, covel dghiarari amatim xileba, ha igive Batumis magalitze da Acharis magalitze, romeli erti gitkhrat, sadats ai puli ar moparulo. Qvelgan ari amati piradi interesebi. Ra sakitkhebia, akhla mishnalovani, tkve rogor fikrobt, sakanomdeblo doneze dasaqeneblat. Avits me pirveli rikshi albat umagles sabchoze vitqvis, isi tsevrits var. Ai regionis doneze tunda. Ai magalitat თავარი დოკუმენტი რაც არის და რაც ჩვენ მთავრობას ვაბარებთ, ეს არის ბიუჯეტი, ხო? თქვენ შეგიძლია ნახოთ 21 წლის ბიუჯეტი როგორ შეასრულა მთავრობა. Ძალიან დიდი გარღვევა იყო, როგორ ჩემოსავლის ნაწილში. Ხო, მაგის გარდა მაშინ წელი არ იყო დამთავრებული და აუდიტის დასკვნაში დახავდით, რომ 100 მილიონამდე დააკლდება თანხა. Მე არ მახსოვს 4 წლიდან ფაქტიურად ჩვენი ხელისუფლების დღიდან არ მახსოვს რომ ბიუჯეტი ვერ შესრულებული იყოს 100 მილიონით 25%-იანი ვერ შესრულებული იყოს არ მახსოვს საერთოდ არც ამათ პერიოდში სხვათაშორის ყოველთვის სრულდებოდა ათვისების შემოსავლის კუთხით გულისხმობ ათვისებაში ჰქონდათ ხოლმე პრობლემები და დღეს ჩვენ რას ვხედავთ ფაქტიურად შევარდაძის მერე გაცოცხლდა სიტყვა სეკვესტრი, რომელმაც ამათ არ გააკეთეს და რაღაც მანიპულაციებით უნდა დაბალანსება ამ ბიუჯეტს. Არა და ეს სულელება რომ შემოდიოდა. Ჩვენ მე პირადად ვთხარი ფინანსთა მინისტრს, რომ ამას რო წერ თქვენ ხო ხვდებით, ახლა მე არ ვარ ფინანსისტი, მაგრამ შეხება მქონდა წლების განმავლობაში, თქვენ ხო ფინანსისტი ხართ. Ამას რომ წერთ, რომ ვერ შეასრულებთ, ხო ხვდებით მეთქი. Ნუ რაღაცა შევეცდებით და 25%-იანი გარღვევა ეს რას ნიშნავს? ეს ფაქტიურად ჩამოშლილია მთელი სისტემა. Და რას ვღებულობთ? Იგივე რით უპასუხეს 22 წლის ბიუჯეტით რა გვითხრეთ ჩვენ, რომ აი რას ვაკეთებთ? Პირველი რა ქნა სიღარიბეს ვებძვითო, კორუფციას ვებძვითო, აი რომელი აი ხალხის ინტერესში რა იყო, რომ როგორ გადაწყვიტეს? Პირველ რიგში თვითონ გაიზარდეს ხელფასები. ხო ხო ნახეთ თქვენ. Თავარი ცვლილება რაც არის და ახლობით 5 მილიონი ლარით გაზარდეს სახელფასო, რომელიც ისეც გაზრდილია. Ყოველ წელს ყველა ცვლილებაზე ამათ ხელფასები. თქვენ რა საკითხებს დააყენებთ? Რა თქმა უნდა, ამ საკითხს დავაყენე პირველ რიგში თავრობის უნდობლობის გამოცხადების საკითხს. იმიტომ თავრობა, რომელიც ბიუჯეტს ვერ ასრულებს, უნდა გადადგეს. Ეს მარტივია. მათ ხელში სხვა რა ფუნქცია აქვთ მათ? Ვერ შეასრულეს ბევრი პროექტები, რომელიც დაგეგმილი ჰქონდათ, ვერ განახორციელეს. Რა ვიცი და პირველ რიგში ჩვენ ამას მოვითხოვთ, რომ ეს მთავრობა გადადგეს. Თავარი მიზანი, რაზეც მე პირადად ვიბრძოლებ, ეს არის, რომ ქართული ოცნება მოშორდეს ხელისუფლებას. ჩამოშორდეს ხელისუფლებას და მიხეილ სააკაშვილი იყოს გარეთ. დღეს საქართველოს გაცილებით მნიშვნელოვანია მიხეილ სააკაშვილის გარეთ ყოფნა, ჩვენი ქვეყნის გეოსტრატეგიული სიტუაციიდან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანი, რომელიც 2007 წელს ამბობდა იგივეს და თქვენ გახსოვს 2008 წელს არ ვიძახი ქართულ ოცნება, რომ ომი ჩვენ დაგვიწყია თურმე და რუსეთი საწყალი რუსეთი როგორ დაგვიჩაგრია. 2007 წელს ეუბნებოდა იგივე ჩვენ ევროკავშირის ჩვენ მეგობარ ქვეყნებს, იგივე ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს თუ ვიცე-პრეზიდენტს. 2007 წლის შემდეგ მიუნხენის კონფერენციიდან პუტინის სიტყვის შემდეგ ამბობდა მიხეილ სააკაშვილი, რომ ეს ესე მოხდება. საქართველოს მერე იქნება უკრაინა. Მერე იქნება ბალტიისპირეთის ქვეყნები. Ჯერ კიდევ რამდენად მნიშვნელოვანია, რომ შესაძლოა მოსახლეობა გამოკვეთ ამ მოთხოვნებზე. Რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია. Თქვენ იცით, რომ ჩვენი პარტიის უმეტესი რეიტინგი, რა თქმა უნდა, მიხეილ სააკაშვილზე და მისი მიერ გაკეთებულ საქმეებზეა. Da, ეს უმნიშვნელოვანესი ფაქტორია და არ ვიქნებით არცეთი სწორი, არა მარტო ნაციონალური მოძრაობის პარტიისა, თუნდაც ნებისმიერი მოქალაქე. Ჩვენ მე მზად ვარ, გავაწლები, რა თქმა უნდა, მიხეილ სააკაშვილი გარეთ იქნება და ჩვენ ქვეყანასაც გამოსავალი ექნება, თუნდაც სიღარიბეს, თუნდაც დამოუკიდებლობს, აუცილებლად ჩვენ ამას გავაკეთებთ, გავაწლები და დავჯდეთ ჩვენ ერთად და ნახოთ რა სიტყვის
თუნდაც ქართული ოცნების ამომრჩეველი. Ხომ ჩანს დღეს, რომ ადამიანზე პირადი შური ზიებით არიან გაწყობილი და ამისთვის აკეთებენ ყველაფერს. Თუნდაც ის წამების ფაქტები რაც იყო, თუნდაც ის სავატყოფოში ეგრეთ წოდებული მკურნალობა, რომელიც მკურნალობა არ იყო, ადამიანი სიკვდილის პირას მიიპოტრანეს და ამას წამება ქვია, სხვა არაფერი. Da, კიდევ ერთი საკითხი, რომელიც დღეს გახდა აქტუალური, იყო შუალედური არჩევნების თემა, იმ ყველაფრის ფონზე, რასაც თქვენ ახლა ამბობთ ქართული ოცნების მისამართით. Რა მოლოდინები გაქვთ? Მოლოდინი ერთია, არ ვიცი ქართული ოცნება რას იზამს, გასაგებია რასაც იზამს, უამრავ ფულს დახარჯავს, უამრავ სუსი იმუშავებს, პოლიცია იმუშავებს, როგორც აკეთებდნენ ჩვეულებრივ. Მე ერთი რამე ვიცი, ჩვენ ვიბრძოლეთ ბოლომდე ამ ოლქის მოსაგებად. Იმიტომ რომ ჩვენი მეგობარი, ჩემი პირადი მეგობარი, რომელიც წლების განმავლობაში ვიცნობდი პარტიამდეც და დიდი ხნის ურთიერთობა, ამ ადამიანებმა შეიწირეს. შეიწირეს შანტაჟით, მოსყიდვის მცდელობით და იმ ადამიანმა გვითხრა რამდენიმე სიტყვა იმ ჩანაწერში, რომელიც ისმის, რომ ამას 2-0-ით რომ მოუმატო და 3-0-ით, რომ მე მაინც ვერ გავიყიდებიო. Და ასეთ ადამიანებს, რა ვიცი, მე მორალური უფლება არ მაქვს, ბოლომდე არ ვიბრძოლო, მე პირადად და ასეა განწყობილი ჩემი მეგობრებს. Ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენ ეს ოლქი მოვიგოთ და არ მივცეთ ამ უსინდისო ადამიანებს საშუალება, რომ იქ გამარჯვება მოიპოვონ. Და შევხვდათ, მიუხედავად იმისა, კარგად ვიცით რა მეთოდებსაც იყენებენ და აქ ათმაგად გამოიყენებენ ყველაფერს, მაგრამ ათმაგი შემართებით ვიქნებით ჩვენ და ჩვენ დავამარცხებთ დღესვე ვეუბნები მაგათ. Მადლობა ბატონო ლევან, უნდა დაგემსჯობოთ. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ ოპოზიციის კითხვებს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი ლევან ანთაძე პასუხობდა. Ახლა რეკლამაზე გავდივართ, აგოლოდეთ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით.